ღისით-მზისით, მადანებლის საღონ დღიანდაცვე, შუახნის კაცი ჩამომჯდარეყო და გულამოსკვნით ტიროდ. ცოტა რომ სიმთვრალეს დავაბრალოთ, ცოტა შეიძლება იმ დღის განწყობას, დარდისთვის მაინც რჩება ადგილი. უდარდელი ნამდვილად არჩანდა. პირიქით, ლიანდაც დახურებდა და ისე გულიანად მოთხოვდა თითქოს მთელი ცხოვრების დაგლოვილ ბაღამ უნდა გადმოახდიოს. კოპციად კი იყო ჩაცმული. შესახედადაც რა უჭირდა. ძალიან პატარა ქალაქში არაერთი ქალი დაადგამდა თვალს, მაგრამ ეტყობა, გრძნობას ისე გაეტაცა, სულ ერთ სახელს იმეორებდა. მაშ მიმადოვე ნათელა, მაშ ქათმის ბარგალში გამცვალე, ასეა ხომ ასე, მერე ამოუშვებდა ყველესა ტილეს, პატარა შესვენების მერე დაიწყებდა თავიდან. ნათელა, ასე ხომ გოგო, ასე წყალში ჩაყარე ჩვენი სიყვარული, ქათმის ბარგალში გამცვალე ნათელა. აგვისტოს მზე აცხულებდა. ნასვამი კაცი ვერც ლიანდაგის სიმხურვალეს გრძნობდა, ფიქრი სხვაგან იყო. აღარ მინდა სიცოცხლე, მოვა მატარებელი და გადავიგრის, მერე მაინც ხომ დამიტირებ შეუგულო შენა, გაიხსენებ ჩვენ შეხვედრებს, ჩვენ დიდ სიყვარულს, შენ ღალატს ნათელა, ვიში გამცვალე გოგო ქათმის ბარგალში, მაცივარში თუ მუშაობდა და გაყინულ ბარგლებს ეზიდებოდა, ჩემზე მეტი კაცი იყო, რაღაც მინდა რამე, გაიგებ როგორ მოხდება შენი პირველი სიყვარული, ხომ გაიგებ როცა იქნება, იქნება აგეწვას ეგ ჩაყინული გულმუცე. კაცი უკვე იწვა ლიანდაზე, თვალებ დახუჭული, რაღაც საშინელის მოლოდიში. სინამდვილეში საშიში არაფერი იყო. შორინახლო მუშები პროფილაქტიკურ სამუშაოებს ასრულებდნენ. ერთი კვირა მაინც მატარებელი არ ჩამოივიდა. ასე რომ ნასვამი კაცი სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრებოდა. პირიქით, ყველა პირობა იყო იმისა, რომ გაეხარა ცხოვრების მშვენიერებით. ცხუნვარე მზე, ლამაზი ბუნება, ჩიტები ჟღურტული, მინდვრის ყვავილების სასი ამოვნო სპეციფიური სურნელი და სალოსმე. მუშებმა შეისვენეს და იმ გაჭირებულსაც დაუძახეს. მოდი შემოგვიერთდიო. ის იწვა თვალდახუჭული. პასუხი რომ არ გასცა, ერთ მუშას შეეცოდა, ადგა და მივიდა. სიყვარულს კაცი არ მოუკლავსო უთხრა. თან ეს კვირა სამუშაო იქნება, მატარებელი ვერ ჩამოივლისო. დაველოდები, როცა იქნება, ხომ ორჩებაო, იმან უპასუხა. მთვრალი ხარ, თვითონ არ იცი რას ლაპარაკობო მუშა. სიმთვრალე უხდება სიყვარულსო გაჭირებულმა. მაშინ წამო, ცოტას კიდე დაგალევინებო მუშა. იფიქრა ვაჭმევ რამესო. გაჭირებული წამოდგა, შარვალი დაიფერხა, თმაზე ხელი გადაისვა, გაიხედ გამოიხედა, მერე წაყვა მუშას იქვე ახლოს. გაშილს სუფრას რომ გადახედა, ძლიერი შიმშილი იქცნო. მუშებს მწვანე ამებინებულ ბალაზე რაღაც დაერგო, ზედ გაეშალათ კიტრი, პომიდორი, მწვანე ხვახი, პური. ქილაში რომ აჩიჩილი ბატრიჯანჯი, ის გასინჯე, გემრიელია, უთხრა ერთ-ერთმა, სულ სამნი იყვნენ. აქაური ხარ, ჩვენ ქალაქში ცხოვრობ, კითხეს. კი, დაუქმნია თავი. ადრე რატომ არ გინახი ხარ? გაჭირებულს რაღაცის თქვა უნდოდა, მუშამ დაასწრო, რომ წამოყენა იმან. ესეც შენი სიყვარულისა იყოს. სიყვარულის ხსენებაზე გაჭირებულს თითქოს ლუკმა გაეჭრია. ჭინჭრის არაც დაავლო ხელი და გადაჰკრა და გადაჰკრა სამი ჭიქა. რამდენიმე ლუკმა აჩიჩილი ბადრიჯანი დაარღულა და წამოდგა ფეხზე. აქ კი მეორე სერია დაიწყო კინოსი. ეტყობა ნამთვრალებზე რომ დაია, თავიდან მოეკიდა, ბარბაცით გაიარა და იმ ადგილს დაუბრუნდა, საიდანაც ოციოდა წოთისთვის წარეყვანეს. გაწვა ლიანდაზე, ერთი ორი შეუძახა თავისებურად ნათელას და ხვრინვა ამოუშვა. უშები გაკვირებულები ადევნებდნენ თვალს, თან ეღიმებოდათ. ცოდოა ერთმა. კაცი კაცად უნდა დარჩეს ყველა შემთხვევაში, ტირილი და ვენების გადაჭრა ნაღდათ არ შეშველისო, ბადრიჯნის კონსერვის პატრონმა. რას გაუგებ ცხოვრებასო მესამე? გული აქვს დამწვარი ადამიანსო, ათიოდე წუთის მერე წამოთქმე. კოხტად მიალავ მოალახეს, დარჩენილი საჭმელ სასმელი პარკებში ჩააწყეს და სამუშაოს მიუბრუნდა. წის საქმეელოდად. ასე ექვსი საათი იქნებოდა, უცნობი რომ მიუახლოვდათ. საშუალო ასაკის ზორბა ეტყობა ჯანიანი დედაკაცი. მშვიდობა თქვენსკენ, უმახიანად შეძახა მუშებს. გამარჯვებითვე უპასუხეს. ჩემი ქმარი ხომ არ გინახავთ აქეთ წამოსული? საშუალო ტანის მამაკაცი. შავი შარვალი აცვია და ახალთახალი ფეხსაცმელია. ცოტა ნასვამია ქალბატონო, ისვენებს. მაგას მოვასვენებ მე ადრე და მალე. თან როგორც საჭიროა ისე, გამომეტყოლება შეეცვალა ქალს. ჭირი და არ გადარჩენა მაგას, მაჩვენეთ ერთი.
ქალი ისეთი გაალებული ჩანდა მისთვის კაცის ჩვენება საკმილოს ჩვენებას უდრიდა, მაგრამ რა ეკნათ მუშებს, ხმარს როგორ დაუმალავდნენ, მიიყვანეს და აჩვენეს მწოლიარე. უი შენი სისილა გაცხა შედასამიწებელმო, ქალმა ღონივრად შეაჭრია ქმარი. კაცმა გაიღვიძა, ჩაწითრებული თვალებით შეხედა. ფეხსაცმელები გაიხადე, შეყურა ქალმა. იქით ტალახია, მანამ არაფერი გეტყინო, სხვალ გიყიდო კიდე. კაცი უსიტყვოდ დაემორჩილა. ცოლმა ფეხსაცმელები თასმებით გადაკვაცა და მარცხენა მხარზე ჩამოკიდა. მერე კაცს ხელი მიაშველა, ზორბა მხარი შეუშვია. კაცი ბარბაცებს ჩამოდგა, წამოდგა და დაეყოდა. ქალი მუშებს მიუბრუნდა. სხვა დროს თუ ნახოთ, არ დაალევინოთ. იცოდეთ, სასმელს ვერ იტანს. იშვიათად სვამს, მაგრამ თუ დალია, ამ უნდა იჩხუბოს, აქ კიდე თავისი ბავშვობის შეყვარებული სახელს იმეორებ, ნათელა ნათელაო. იმ ნათელასაც მეხი დავაყანე თავზე, რა უნდოდა. ყოფილიყვნენ ერთად, მეცხო მახსდებოდი ამ ყოფას. მუშები უხმოდ იდგნენ. მალევე გააგრძელეს თავის საქმე, ისედაც საკმარისად გაუწდათ დრო. ისინი მატარებლის ვიატაკს გავდნენ. ქალი მიათრევდა გაჩენებულს თან, გზადაგზა ისვენებდა. ზორბა კი იყო, მაგრამ კაცის თრევა ეტყობა, მაინც უჭირდა.